მარტში ჩავაგეთ ჩემოდნები და Erasmus+ პროექტით გავამგზავრეთ კვიპროსში. Სიმართლე გითხრათ, წარმოდგენაც არ მქონდა, რამდენად შეგვცვლიდა ეს გზა და რამდენად იღბლიანები ვიყავით. კვიპროსში ერთი დღით ადრე ჩავედით და მანქანა ვაქირავეთ, რომ რამოდენიმე ქალაქი მოგვენახულებინო. პირველი გაჩერება იყო ნიქოსია, უძველესი და ულამაზესი ქალაქი. შემდეგ კი გადავედით აიანაპაზე, რომ გვენახა ულამაზესი პლაჟები და ულამაზესი მზის ჩასვლა. შემდეგ წავედით უკან ლარნაკას აეროპორტში, რომ ორგანიზატორები გვენახა და წაგვიყვანეს ამ ულამაზეს ადგილას, რომელიც მდებარეობს კვიპროსის დასავლეთ ნაწილში. ეს არის სოფელი პისური და აქ ჩატარდა სწორედ ჩვენი ტრენინგ კურსი. ტრენინგ კურსის თემა გახლდათ ყალბი ინფორმაცია და მედია წიგნიერება და ამ ულამაზეს ადგილას შევიკრიბეთ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული უცნობი ადამიანები, რომლებსაც გამოზრაუდა საერთო მიზანი. ეს იყო სწავლა, ერთმანეთში გაცვლა ინფორმაციის და გაზრდა. 7 დღის განმავლობაში მედია წიგნიერებას ყველაზე კრეატიული გზებით შევახეთ. ხშირად გვქმნით ყალბი ინფორმაციას, რადგან გვესწავლა მათი ამოცნობა. ყვებოდით ჩვენს მედია ბიოგრაფიებზე და ვშეღულდით იმ თემებზე, რომლებიც საზოგადოებას ეხება. ეს არ იყო ტიპიური ლექციები. აქ ვიყენებდით სხეულს, ხმას, ემოციებს, ხშირად ვხატავდით ხოლმე ქვებზე და სხვადასხვა მედიუმებზე. ასევე თამაშობდით თეატრალურ აქტივობებს და ვქმნიდით ძალიან ლამაზ ისტორიებს. ვინც Erasmus-ზე ერთხელ მაინც არის ნამყოფი, დამეთანხმება, რომ საუკეთესო ნაწილი არის კულტურული საღამოები. და ჩვენ შემთხვევაში ძალიან საინტერესო იყო 9 კულტურის გაზიარება, რომლებიც ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდებოდა იმის მიუხედავად, რომ ერთ კონტინენტზე თან არსებობენ. სხვა ქვეყნებთან განსხვავებით ყველაზე საინტერესო ჩემთვის მაინც იყო კვიპროსის კულტურის გაზიარება, რომელიც არის მრავალსაუკუნოვანი და სწორედ ამიტომ ჩვენ თავისუფალ დღეს წავედით კურიანის არქეოლოგიურ საიტზე და უფრო კარგად გავეცანით კვიპროსის მრავალსაუკუნოვან ისტორიას. სწორედ ამ ინფორმაციების გაზიარებით ჩვენ არ ვიყავით მხოლოდ რაღაც პროგრამის მონაწილეები. ჩვენ გავხდით თანამოაზრეები და მუდმივად ვცვლიდით ინფორმაციას თუ რა ხდებოდა ჩვენივე ქვეყანაში ამ კუთხით. და საინტერესო იყო ის თუ რამდენად პრობლემატური საკითხია ყალბი ინფორმაცია და მედია წიგნიერება. და ვფიქრობთ, რომ თქვენც უნდა იცოდეთ ამის შესახებ და სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ეს ყველაფერი თქვენთანაც გავაზიაროთ. ანუ გაგიზარდეთ ის გამოცდილება, რომ ჩვენ მივიღეთ ამ მოკლე დროში. სწორედ ამიტომ გეპატიჟებთ ჩვენს პრეზენტაციას, სადაც ვისაუბრებთ მედია წიგნიერებაზე და ასევე გაგიზარდეთ გამოცდილებას თუ როგორ მოიწიეთ Erasmus+ პროექტი და როგორ გააკეთეთ განაცხადი. მადლობა ყურადღებისთვის.